გამარჯობა. დღეს წარმოგიდგენთ ვიდეოს ნომერი 2, რომლის სათაური გახლავთ ელბის კომპანიის ბაზა და ტოპი. თქვენ ძალიან კარგად იცით და გსმენიათ თუ გამოგიყენებიათ ჩვენი ტოპი და ბაზა, გეცოდინებათ რომ ძალიან მაღალი ხარისხის პროდუქცია გვაქვს ზოგადად, მაგრამ განსაკუთრებით ტოპს და ბაზაზე მინდა გავამახვილო ყურადღება. რაც შეეხება ბაზას, დავიწყებ ბაზიდან, ის გახლავთ კაუჩუკის. ხშირად არის ხოლმე კითხვა, კაუჩუკის ბაზა გააქვთ თუ რაბერ ბაზა. მინდა ვთქვა პირველ რიგში, რომ ეს ერთი და იგივეა. კაუჩუკის ბაზა არის რუსულად დარქმეული სიტყვა ბაზის, ხოლო რაბერ ბაზა ეს საერთაშორისო ინგლისური სიტყვაა და რეზინს ნიშნავს. ანუ ეს არის ერთი და იგივე. თვითონ შინაარსობრივად გეტყვით, რომ რა უპირატესობა აქვს თქვათ კაუჩუკის ბაზას ჩვეულებრივ ბაზასთან შედარებით. კაუჩუკის ბაზა გახლავთ ელასტიური. ელასტიურობა ჩვენ გვეხმარება იმაში, რომ როდესაც ადამიანს, ანუ თქვენ მომხმარებელს აქვს ძალიან თხელი და მწვევადი და ელასტიური ფრჩხილი, ეს ბაზა რაბერი ზუსტად ზედმიწევნით იმეორებს მის ფრჩხილის მოძრაობებს, რაც ხელს უწყობს მდგრად და ხანგრძლივ ტარებას ჩვენი აპლიკაციის, ეს იქნება გელაკი თუ გამაგრება თუ სხვა რამ. სიტყვა გამაგრება, ანუ იმიტომ გამოვიყენე, რომ სავსებით შესაძლებელია და თამამად შეგიძლიათ ამ ბაზის გამოყენება ასევე გამაგრების დროს. ის უზრუნველყოფს ძალიან ხანგრძლივ ტარებას, რა თქმა უნდა, სწორად მოხმარების შემთხვევაში და სადღაც 3 კვირიდან ზევით, ანუ 4 კვირა და ასე შემდეგ, შეგიძლიათ დაზღვეული იყოთ იმით, რომ თქვენ აპლიკაციას და თქვენ ნამუშევარს არანაირი პრობლემა არ შეექმნება. რაც შეეხება ტოპს, ჩვენ გქონია ბევრი ტოპი, ელბის ტოპი, რა თქმა უნდა, აქამდე გქონია წებონების გარეშე, გვაქვს კიდევაც ახლა მატოვი ტოპი და სხვა და სხვა. ამჟამად ტოპი, რომელიც ახლა მე მაქვს წარმოდგენილი no wipe top, ანუ წებონების გარეშე ტოპი, გახლავთ უაღრესად დახვეწილი ტოპი, ასე ვთქვა, დახვეწილი ეს ნიშნავს დახვეწილი იმ თვისებებით, რომელიც ყველაზე ძალიან მოგწონთ თქვენ როგორც სპეციალისტებს და ასევე მომხმარებელს. ეს ნიშნავს იმას, რომ ის არის აგრეთვე რაბერი, ანუ ელასტიური. მეორე რითიც ის განსხვავდება, ეს არის სიპრიალით განსხვავებული, ანუ super shine tops უწოდებენ, ანუ ჩვენი მწარმოებელი უწოდებს ამ ტოპს მასე. ასევე მესამე თვისება, რომელიც ძალიან უაღრესად მნიშვნელოვანია, ეს გახლავთ ის, რომ არ იკაწრება, ანუ დროთა განმავლობაში თუ სხვა ტოპს აქვს ხოლმე პრობლემა და გარკვეული პერიოდის მერე დაახლოებით 10 დღე, 2 კვირის მერე თქვენი აპლიკაცია ან ტოპი იწყებს ან დაბურვას, ან დაჩხაპნას, ამ ტოპის შემთხვევაში ეს არის, გამორიცხულს ვერ ვიტყვი, რა თქმა უნდა, თუ თქვენ თვითონ არ დაზოლეთ, ან რაღაცა მეტალი არ გადაუსვით. ანუ იმის თქმა მინდა კიდევ ერთხელ, რომ საოცრად მდგრადია. კიდევ რა შემიძლია ვთქვა ტოპზე და ბაზაზე, ბევრი სპეციალისტი ამბობს, რომ და აღნიშნავს, თუ ტოპი და ბაზა არის მყარი და ხარისხიანი, შიგნით რაც არ უნდა წაუსვა, ანუ ფერებზე არის საუბარი, აღარ აქვს მნიშვნელობა, რადგან ტოპს და ბაზას ძალიან დიდი გავლენა აქვს ზოგადად ამ აპლიკაციის დროს. მე მინდა გითხრათ თამამად, ეს არა მხოლოდ ჩვენი კომპანიის აზრია, ეს არის ჩვენი მომხმარებლების აზრი და ძალიან დიდი მადლობა, ვინც დადებით კომენტარებს და დადებითად აფასებს ჩვენ მასალას ტოპს და ბაზას, რადგან ნამდვილად მინდა გითხრათ, რომ არინანებ და ნამდვილად მდგრადია როგორც ტოპი, ასევე ბაზა. ეს რაც შეეხება ჩვეულებრივი ბაზა ტოპს, ჩვეულებრივს ვეძახი, რადგან ეს არის მხოლოდ ტოპი და ბაზა LB, რადგან ახლა მინდა გადავიდე მილენიუმის ხაზზე, თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ ჩვენ გვაქვს კიდევ ერთი ბაზა ტოპი, რომელიც პრემიუმ ხარისხის არის,
და რომელიც ოდნავ განსხვავებულია ჩვენი casual, ანუ ჩვეულებრივი ტოპისგან და ბაზისგან. ეს გახლავთ სულ რაღაც რამოდენიმე თვის გაუმჯობესებული ფორმულა, რომელიც ფაბრიკაში არის, ასე ვთქვათ, წარმოებული. განსხვავება ვიგრძენით ჩვენ არა მხოლოდ თქვენი და ჩვენი მომხმარებლის კომენტარებიდან და შეფასებებიდან, არამედ თვითონ კონსისტენცია, რადგან თუ თქვენ რაბერ ბაზაზე და ტოპზე ხართ მიჩვეული და იცით, რომ რაბერები ზოგადად ძალიან სქელი მასაა, მინდა გითხრათ, რომ მილენიუმი შეიძლება ითქვას ორმაგად უფრო სქელია ტოპიც და ბაზაც. რა თქმა უნდა, ეს არ არის ყველა მომხმარებელზე გათვლილი, რადგან ზოგს არ მოწონს ზოგადად ასეთი სქელი მასა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ის მეტად გამოდგება უფრო მყარი მასალებისთვის, ასე ვთქვათ, დაგრძელებაზე, რა თქმა უნდა, უფრო სქელია, რა თქმა უნდა, პრიალებს და რა თქმა უნდა, რაბერია და ბაზის შემთხვევაში მინდა გითხრათ, რომ ბაზა იმდენად სქელია, რომ ზოგი ადარებს მას გელს, ანუ გამაგრება, რასაც ქვია, ძალიან უმარტივდებათ აი ამ მილენიუმის ბაზის დამუშავების დროს. მე ვამბობ გამაგრებაზე, თუმცა ძალიან ბევრია, რომელსაც მოწონს და ურჩევნია ეს მილენიუმის ხაზი, ბაზა და ტოპი. სხვადასხვა შემთხვევებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს არ არის ერთ ყალიბად შექმნილი, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ერთ ადამიანს შეიძლება ეს მოწონდეს, მეორეს ის მოწონდეს, მესამეს საერთოდ სხვა ტოპი ან ბაზა, მაგრამ შემთხვევები სხვადასხვა, ადამიანები სხვადასხვაა და გემოვნებებიც სხვადასხვანაირია. მაგრამ ჩვენი დღევანდელი ვიდეო ეძღვნება იმ პროდუქტს, რომელიც ჩვენ შეგვიძლია რომ წარმოგიდგინოთ. გარდა იმისა, რაც მე უკვე ავღნიშნე, მინდა ფასიც ვთქვა, ჩვეულებრივი ბაზა და ტოპი 15 მილilitrიანი, თქვენთვის ძალიან კარგად ცნობილი ფასი უცვლელია, რაც ადრე იყო 22 ლარი და 50 თეთრი ღირს, ხოლო პრემიუმ ხარისხის მილენიუმის ხაზის ბაზა და ტოპი გახლავთ 26 ლარი და 50 თეთრი. მასა და ლიტრაჟობა აქაც 15 მილilitrია. მოკლედ, აი ეს მოკლე მიმოხილვა ჩვენი ელბის კომპანიის ბაზა და ტოპის თაობაზე. თუმცა ეს სულ არ არის, რა თქმა უნდა, ჩვენ სხვა პროდუქტიც გვაქვს, მათ შორის გვაქვს ბაზები, რომლებიც ფერადებია. მე დაგანახებთ ახლა რომელი ფერები შეგვიძლია შემოგთავაზოთ, აი ეს გახლავთ ჩვენი ბაზა კამუფლაჟები, რომლებიც სხვადასხვა ფერი და სხვადასხვა ტონალობით შეგვიძლია წარმოგიდგინოთ, თეთრიდან ანუ ძისფერიდან დაწყებული, დამთავრებული ფრჩხილისფერი მოვარდისფრო. მინდა ერთი-ორი სიტყვა ვთქვა ასევე ბაზა კამუფლაჟი რას წარმოადგენს. თავიდან, როდესაც ჩვენ ბაზარზე გამოჩნდა ბაზა კამუფლაჟი ზოგადად ჩვენ პროდუქციაში, ანუ პროდუქციის შორის და ჩვენ თაროებზე, ცოტა სკეპტიკურად იყვნენ მომხმარებლები დამოკიდებულნი, რადგან ვერ ესმოდათ ორი ერთში, ანუ კამუფლაჟი ბაზის ფუნქციას. მაგრამ დროთა მანძილზე ის ძალიან პოპულარული გახდა და ძალიან ეკონომიური იმ მხრივ, თუ თქვენ გინდათ ადამიანს გაუკეთოთ ნატურალური ფრჩხილი, ფრენჩი, ნიუდი და ასე შემდეგ, ეს არის ერთ-ერთი ის საშუალება, რომლითაც თქვენ ზოგავთ დროს, ზოგავთ პროდუქციას, ანუ მასალასაც ზოგავთ, მდგრადობასაც იძენთ, იმიტომ რომ ძალიან კარგი ბაზებია, ძალიან კარგად გამოიყენება, არის თვითსწორებადი. ეს ნიშნავს იმას, რომ არ იღვრება ნუნებში და ზოგადად არ გადმოიღვრება არც თავისუფალი კიდიდან და ასევე გამოიყენება გამაგრების დროსაც ან მოდელირების დროსაც. ეს ნიშნავს იმას, თუ ადამიანს აქვს ბრტყელი ფრჩხილები, ჩვენ შეგვიძლია მივცეთ მას მომგვალებული არკისებრი, ეს თაღისებრი უკაცრავად
ფორმა და რა თქმა უნდა მივიღოთ ის შედეგი, რომელიც შედეგიც ჩვენთვის ორივესთვის, როგორც მომხმარებელს და როგორც სპეციალისტებისთვის არის სავსებით მისაღები. ეს რაც შეეხება ბაზა კამუფლაჟებს. ასევე რადგან ჩვენი დღევანდელი თემა ტოპი და ბაზა, მინდა კიდევ ერთხელ წარმოგიდგინოთ ჩვენი ტოპი მატი. ხშირად არის ხოლმე ასევე შეკითხვები, როგორი ტოპია, არის თუ არა ის უბრალოდ მატი, თუ არის თუ არა ხავერდოვანი და ასე შემდეგ. შემიძლია გითხრათ თამამად, რომ არის ერთ-ერთი ყველაზე კაი მატი ტოპი, რომელიც საქართველოს ბაზარზე არსებობს. ესეც არ არის ჩვენი სიტყვები მხოლოდ, არამედ დაფუძნებული და დამტკიცებული, ასე ვთქვათ, გამოცდილებით და სხვადასხვა სპეციალისტების ნაამბობით. ამიტომ მთავარია დავიცვათ ის წესები, რომელიც ზოგადად არსებობს ამა თუ იმ პროდუქტის გამოყენებისას და დარწმუნებული ვარ, თქვენ მიაღწევთ იმ შედეგს, იმ სასურველ შედეგს, რომელიც დააკმაყოფილებს და ასიამოვნებს თქვენ მომხმარებელს. ეს სულ ეს იყო, რაც მინდოდა დღეს მეთქვა. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. კარგად გრძანდებოდეთ, ნახვამდის.